მოგესალმებით ძვირფას ტელემაყურებლებო, ჩვენ განაცემას ვიცხებთ აღმაშენებლის გამზირზე დეკორაციასთან და ეს დეკორაცია გახლავთ გიბსო კარტონისგან შეკეთებული შენობა. აი ასე ხა აქ თქვენ ხედავთ, თავიდან ბოლომდე არის გიბსო კარტონი. გამარჯობათ. გიბსო კარტონია, ხო? მერე ეს განახლებულია, ხო ისე? აქ არის გიბსო კარტონი, სულ, ხო? აბა ერთი კიდე შევიდეთ. ესეც არის გიბსო კარტონი, არის კედელია უკვე. დაუჯერებელია, მაგრამ ვირფასო ტელემაყურებლებო, ვირფასო ტელემაყურებლებო, დაუჯერებელია, მაგრამ მთელი აი ეს შენობა თავიდან ბოლომდე არის გიბსო კარტონისგან გაკეთებული. შეგიძლიათ თავად დარწმუნდეთ. აი ხედავთ. ესეც არის გიბსო კარტონი. აბა ნახოთ აქ. გიგი მოედით, გიგი განახლებული ფეხალო აღმაშენებელი. აქ კედელია. ზოგან კედელია, ზოგან გიბსო კარტონი. ჩვენ ახლა ველოდებით იმ ადამიანს, რომელსაც პირველად გააკეთა სიუჟეტი ამის თაობაზე, დათო ცინცაძეს, რომელიც გვაჩვენებს კიდე სხვა ადგილებსაც. და აი ჩვენ ველაპარაკებით რეჟისტორ კაცს, დავით ცინცაძეს, რომელსაც ეს აღმოაჩინა, რომელსაც დადო უკვე სიუჟეტი ნეტში. ესე იგი, დათო, როგორ აღმოაჩინე ეს საოცრება? ო, აქ ჩემი ახლობლები ცხოვრობენ რა. ხო. რეკონსტრუქცია რო დასრულდა, ყველას გახარებული ვიყავი, ყველანი რა, მე. შეცამუნელი. აუნელი ვარ, აქ დავიბადე, აქ გავიზარდე და ნუ მეც ამაყობდი რა, რომ გაკეთდა ესა. მირეკავენ და მეუბნებიან რომ დათო მოდი ნახე. და ნახე ეს ხო? გაკეთდა ეგრე ჩვენი ისერი თუ გაკეთებულია ისა და არ მჯეროდა ეხა მე თვი აზრიადებენ რა. გიბსო კარტონი. მოვედი მე ერთხელ შემთხვევით გამოვიარე იმ დღეს და ხედავ იმ ხელა კირკა კარტონად ხრელია გაკეთებული რომ გაუგიზდი შეუკეთე ბოძორა. ხო აი აქაც აგე? სრულად ეს იქითაც აი მთელი ეს შენობა სულ გიბსო კარტონით. ეს წარმოუდგენელია ესეთი რა. შიგნით არა ხო? აა შიგნითაც აგერი იქი. არა აი ჩანს აქ ყველაფერი. ეხლა მიდის ეს რეკონსტრუქცია, ეს რეკონსტრუქცია. კაი, სხვა შენობები ნახოთ, აბა. იქნებ მარტო ერთ შენობაზეა. მე მართლა ეს ხალხი შეშინებულია რა, მიწის ეშინიოთ, იმის ეშინიოთ და ეხლა ხო უნდა გასეს პასუხი ყველაზე მამაზე, რატო გაკეთე? ჩვენ ვართ სად? ეს რა ნომერია? დაახლოებით 100 მეტრის. ეს თავიდან არის გასულ. ხო. არა, ეს გასაგებია. გამარჯობათ. შეგიძლია აქედან დააგაკუნო იმ სახში. ხო, ეს სათავე. გასაგებია. ხის კოლონი. დაი, კიდე არის? მაიცა? ხო, აი, 17. აჰა. გიბსო კარტონი. მაიცა? თაბაშირ მოყავო ქართულად. რა არის? თაბაშირ მოყავო ქართულად, ბარა, ნუ გიბსო კარტონს ეძახიან რაციონალურად. აშკარად. გიბსო კარტონი. ეხა ჩვენ მოვიდით მარჯანიშვილის ქუჩაზე, სადაც აი ტიბის მაგის ოფისი წინ აი ესეთი მიშენება არის რა. და ხედავთ რა. ეხლა მე ვიცნობ აქ ადამიანებს რა. ეს ქუჩაც არ არის, ხედავ, ვერც გაივლი აქ, იმიტომ რომ ვერ გაივლი აქ, მაგრამ აქ სასტუმრო იყო რაღაც ობიექტები, იყო საცხოვრებელი სახლია. და ნუ ეგერ მიუშენეს, ეს იმას კი არნიშნავს, რომ კი უნდა აშენდეს თბილისი და გვერდზე უდგებით ჩვენ მერიას და ალბათ თბილისელებს თუ არ გვინდა ვიზუნდა რომ აშენდეს რა. ხო, მაგრამ ეს ხა თვითონ აი ხო უნდა ადამიანს მოქალაქეს. ეს ხო საცხოვრებელი სახლია. საცხოვრებელი სახლია და ეხა აქ ადამიანი იყიდა სპეციალურად სახლი და
Адамьян, раз протесты аргамотко. Мере идти, а из сакашули смог хлебс. Укуртро, укурт киара. Хелонура дукурт откомандаро. А ра не ара протесты, да шера гинда. А ишиния твоя бао. А и пирадат мером китрушалва. Ра ак сакашули зецарари. Укур лапараки да. А ра пезякар. Сазуга дое базе лапараки ромер цакурвельня. Ра. Эмто ту аргамопис да. Сазуга дое база арткар уэртметши. Кедели арунда момишени. Арашенде байскуйкана. Пенопластит турагасит какетебули. А, хо, руар унда какету. Пенопластит эко орджер ори отхия да какетебули руари. Вигаца, хом унда ткас, рату акету. Тюрбасу мегурбо, чуэн моведи тпилисис ганвитарэбис понтши. Садац... Садац схэдан. Исадамэн, румлэб схэнзуан элоднен Плехановис хамашэнбис реконструкциас. Металу пластмасски ера, гипсо кардон, не помощь ему. Эсари, ки? Эсари, чтобы они сгорели. А почему? Потому что Плеханова 179. Да. Значит, ори сартули гамоцвалес, ори сартули, сами сартули бюджетчи арахарту. Мэрияши давцэре, Робер Шедлибай упуре, пехам, тэли Плеханови стадионе дан варанцовамды, гамоцвали кэлапери, панджерэпс аргвицвлиян. Марто мичгабнес, мочгабнес рагаца. Скажите, что вы не нарочно здесь, и вы случайно встретились. Я не нарочно и совершенно случайно мы здесь встретились. Я пришла получать ответ на свое заявление. Я пришла, а они почему не открывают? Меня боятся. А что это они вас боятся? Я, знаете, что Залин еще у нас оплат Гурдзинов Тавс. Сагеби. И тетрадом, ай Варанцови дан. Стадионам, где из сахли, туйте тай магнолия беру издеба, палатняный дом. Это да. Реви агаргаук, это биатик, потому что там живет архитектор Мерабишвили. Да чё, значит, чё... Умели Мерабишвили, вина архитектор Мерабишвили. Скульптор Мерабишвили, хо. Да чё, не сэйги, а чё улебриви, мокалакеби, чё, не сэйги, гереби вар. Веха, чё, растанагуак сакме? Моэди, ме. Шелба миугебели, шелба матвис провокатор журналисты, та минда рагац чекетхуи дасма, ратом арис аес гипсокардонис рагацеби шетитхнили. Мара кай, ми ар мигебен, мара мовида мокалаке, ромосат салбат хедавен. Арцима саругебен, эзодан ар арис эсасмели. Шелба ихос, мэца, ава шевидет. Аес понди акари, хок генацвар. Мы говорим, что это не дато ему шаев свинмейка. Дато. Дато! Дато! Дато, что ему шаев свинмейка, это дато майнц. Мэри из помощи, або акопши ариента. Эй, сари, мэри из ганитаре из помощи, ама сам не тарес мэри. Дато! Камар джобат. Камар джобат. Рахте багс, квентан. Ха? Рахтеба, а, сегодня рахтеба. Ты, сари, мэрис, гамитаревис, понди сезоши, хо? Ки, ки, ай, уричелия, эсэват. Хо, асэс, эсэват. Хо. Через орму ебия, иса, джир, манхэнэ, дэмам, трия, гаспага, моспласи. И батара. Хо, да. Куэн, рахазит, хартахат. Чуэн, гуинда рахтеба, эци, металлопластмас, разгадава, киде. Гипсо, кардонитарис, рагаз, пасадеби, гакетебули. Руака, кунеб, грумулебия, да, хмайс, мизда, моведит, гасаркуэват. Мере и керти калик дакута, ромелиц асеве рагац цэрилитари. Мусул имас карибс аругебен. Ме карибс аругебен. Аке че мойдиру, аке дан даудзахо, уйгатас мара. Сангарши ариян, бункерши, да цхир саркофен, да раш есак. Эсэни, ама тукуя райци, халхи, морузрузе халхи. Морузрузе? Рузрузе цир ариес. Ми, рузрузе, ро рагац, эгарис, ма? Эгарис. Хотан мере киде зогдер гинебачес месебуте ерчорис. Кто из Сахели его мог мартот? Чем Сахели? Грани. Грами? Грани. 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 Аба батоно грани, аба. Рари.
ამ ხარეზე მე ვარ მარტო დარჩენილი, ვიღაც ინვესტორი შემოვიდა. ხო. რატო არ მიყიდეთ მე? როგორ არ მიყიდე, მაგრამ ომიროვათ ახლა სააგაშვილმა. ო, მაგას ნუ ამბობ, თორე ეგრევე რუსეთის აგენტი ჩაიწვევ რუსეთს. ხო, მე დარჩი მარტო. აჰა. აბა. აუ. აუ, ხო. ანთე შუქი გრამ. ჩანს რა არის ამ ბიჭში? აუ, აკ რა ხდება? აი, ამ საფშო ხოვოთ ჩვენ. თან სიცოცხლის მაგობრობა გადავიღე. ზემოთ ვინ ცხოვრობს? აი, კაც ამისი კაბინეტია. მე ვიყავი ძველი სოფლიოს ისტორიის კათედრის გამგე უნივერსიტეტში. უი, ჩვენსაც თესეუში. თესეუში. იყავით რა, ანუ გასაგები. ვიყავი, კაცო, მე გამომივი არშევით, მე წინააღმდეგ წავედით. აი, გამოსვლები რომ 2006-ში. ტელეზაფხული ჩაშივდა. ანუ ეხლა თქვენ წერთ კალიგულა და ნერონის შედარებით. აი ჩვენსაც ვის შევადაროთ? ჩვენსაც ვის შევადაროთ? კალიგულას თუ ნერონს უფრო? ვინ ჩვენსაც აიენისი ხავი კაცო? ჩვენსაც, ჩვენია მაინც ეხლა. მიშას, მიშას, ვინ შეიძლება შევადაროთ? მიშას ანუ ახსენეთ მიშას. ნუ ვინც არის პრეზიდენტი ჩვენი? ვინ შეიძლება? აი ვის უფრო გავს თქვენი აზრით? ზე ორივეს ელემენტები არის. ხო. არა, ნერონამდე ცოტა უკლია, იმიტომ რომ არც მუზიცირებს, არც განათლებული არ არის. ჰომეროსი ცოტა ზეპირატყას. ხო და რა თქვა, იცით? სახელმწიფოება ხონდა საოცარი. სახელმა, აი ისტორიკოსი ხარ და მოგეწონებათ, რა თქვა, იცით დიდგორზე? აი მაშინდელი ნატო ჯვაროსნები იყვნენო და ჯვაროსნები დამპყრობელი ხალხი. რომებსაც მართლმადიდებლური კულტურა გაასწორეს მიწასთან. ბიზანტია ჯვაროსნებმა გაანადგურეს. ხო, აბა რა. არ იცის? თუბასო მეგობრებო, ჩვენ ბრუნდებით ბატონი გრანისგან და ნახოთ ქალბატონის სვეტა თუ შეუშვეს. გამარჯობა. გამარჯობა. არ გიშველები დიდე? თქვენ არა, რა ფისა, ხელშეკრულებაზე ხელი. ხელშეკრულებაზე ხელი მოსაწერი მაქვს. მართალია, იქნებ მაგ კიდე, რა იცია, იქნებ რაღაც ისეთი ხელშეკრულება მაქვს. თქვენ შენებელი ბრძანდებით? გიფსოკარდონით ხო არ აშენებთ? კოლონეს, ძინა კოლონეს. აქ ნახე, მეხანოზე გიფსოკარდონით არის გაკეთებული შენობების ფასადები. ა? ბარაბებს შეგდებ. ვერ გაიგებ ახლა. მას გაუნდა გეხო. ო, ეგეც არის. ეს ხო საჯარო ორგანიზაციაა და დაკეტილია? შეიძლება ეს დესტრუქცია გამოიწვიო მე? ვინმე არის აქა? აკა ხარ ბატონ ჩემო მოსული? გავაგდეთ ყველანი. დავხურე. მე დავხურე ეს ორგანიზაცია. აბა თუ აღჯერა დარეკე და თუ გაგიღებ. არა, თუ აღაგდეთ. არა, იქნებ თქვენ გაგიღონ, აბა. მე ბრძანება გავეცი, რომ დღეს ეს ფონდი დახურულია და არ მუშაობს. ბატონო, თუ არა, უკაცრად, მე ჩემ ბრძანებაზე ხო არ არის, მოიცა? არა, თუ დახურულია, მე რამე საქმეა. იცით რატო, რატო გეუბნებით, რომ დახურულია? აქ გვდგავართ 1 საათი. 1 საათი გვდგავართ. 1 საათი გვდგავართ და არ მიიღებ ეს საათი. და ამიტომ ვიძახი. აა გამარჯობა, აქ ხართ საქმეზე ხართ მოსული? აბა თუ შეგიშვები. დააჭირეთ, დააზარუნეთ? არა, შალო, ეხა ჩემ უნდა გადადეს. არა, არა, აქ მეხუთე ბრძანდებით. უროდ არაღებენ კარებს. აა, იცის. საქმეზე ხართ ხო მოსული? ხო, რაღაც ემოზიურს. ძველი თბილისის განვითარების ისარა. ხო, ეგ არის და. ხო, და არა, დაბრა არ არის რა. დღეს ხო არც ეგრეთ წოდებული პერერივი არ უნდა იყოს. ისე შეტაბიჟული მაქრო, რა ხან მოვედი დავხურე ორგანიზაცია. გამარჯობა ქალბატონო, აქ ხართ საქმეზე მოსული? აბა დავრიყოთ. არა, უცნაურ რაღაცას ვაკურდები, რომ მე მგონი დავკეტეთ ჩვენ. მე რომ მოვედი, იმის მე არავის არ უშველი. მართლა. თქვენ საქმეზე ბრძანდებით, ხო? ალბათ გეჩქარება. მართლა, თქმა უნდა. ხო. ეს განვითარების ფონდია, ხო არ მეშლება? არ გეშლება. გასაგები, აბა თუ შეგიშველენ თქვენ ქალბატონო. ფირფასო ტელემაყურებლებო, თქვენ ხედავთ თუ როგორ არის პარალიზებული ამ ხელა განვითარების ფონდი. საათნახევრიანი ლოდინის შემდეგ ძვირფასო ტელემაყურებლებო, გარწმუნდით რომ აქ მოცლილი ხალხია და ერთი კამერის, ნუ კაი ორი კამერის გამოჩენა შეიძლება პარალიზება გამოიწვიოს ამ ფონდის. მე დაკავებული ვარ, ამიტომ ამ ჩვენ დღევანდელი გაცემა ამოიწურა, კარგად ძანდებოდეთ. ნახოთ მომენტ განვითარებას დავაკვირდებით. მაშინ